როგორც წესი ამ პროექტში ფანდურით არავინ მოდის, მაგრამ ელენე დალაკიშვილი ჟიურის მოხიბლას სწორედ ხალხური სიმღერით აპირებს. მე ვარ ელენე დალაკიშვილი რუსთავიდან, დღეს მოვედი ჩემ მეგობართან და დედასთან ერთად. წელს ნოემბრიდან დავიწყე ფანდურზე სიარული. და ძალიან გამიტაცა ქართულმა ხალხურმა სიმღერებმა. რატო ფანდურით? ალბათ, იმიტომ რომ ვიმღერო. და რა უნდა იმღერო ფანდურით? თუშის ქალაქი. მედია ძალიან კარგი. არიდები. მინდოდა რომ მომღერალი გამხდარიყავი და თითქოს ესოცნება მისრულდება ახლა. იმედია რომ ხალხს კარგად დავამახსოვრებ თავს. გამარჯობა. რა ქვია? ელენე. ხალხური სიმღერების შემსრულებელი ხარ უფრო? ხო, ალბათ. ვის ერთად მოხვედი? დედასთან და მეგობართან ერთად. რამდენი წლის ხარ? 16-ის. აბა დაიწყე. ფანდური X ფაქტორში. თაზა გადმოდე გამოანათე, სიყვარულს აქვს ხომარ დაიზარო, თვალებში გაძევ გადარეული, თვალებრია და შენ თუშის ქალო. აი ელენე, გასაგებია ყველაფერი, მადლობა. ეს სხვა კონკურსია აბსოლუტურად. შეგიძლია შემოგთავაზო სხვა სიმღერა? კი, მაქვს. კი. გელოდებით. When I got to the bottom, I go back to the top of the slide. Where's up, then I turn and I go for a ride. Till I get to the bottom, I'll see you again. Yeah, yeah, yeah. I miss me. Tell me, come on, tell me the answer. Well, you may be a lover, but you ain't no dancer. Look out, helter skelter. დიდი მადლობა. ვინ იფიქრებდა რომ ეს ფანდურიანი გოგო ესეთ ურჩხულად გადაიქცეოდა ჩვენს თვალწინ? და იცი როგორი სტაბილურობა დაგჭა რომ მშობლებისთვის აქვს ის ფანდური და ბებია ბაბუა რომ შეიკრებებიან აშენებს ხოლმე, აი როგორი წესიერი გოგოა, სახლიდან წავლენ თუ არა გადაიქცევა ხოლმე, აი ამათ. კონკურსი უკვე ჩვენ ბევრი მონაწილე მოვისმინეთ, ასეთი, ისეთი, ასეთი, ისეთი, ასეთი, ისეთი, ასეთი და ამ ყველაფერმა დამამძიმა უფრო პრეტენზიული გამხადა და მე მიმაჩი ახლა ხალხური სიმღერის შემფასებელი მე დიდათ ვერ ვარ და ამიტომ არც მაქვს პრეტენზია და რაც შეეხებოდა ამ ყველაფერს, ძალიან ბევრი ღრენა იყო ამ ყველაფერში, რაც ძალიან უხდება როქს, მაგრამ ცოტა მეტად გადაჭარბებული იყო, მე ვერ მომხიბლე ძალიან დიდი ბოდიში. ცუდი კაც. ელენე, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად ხელოვნური იყო შენი როკ უმენობა, მე ვთვლი რომ შენ ასაკთან ერთად იპოვი ოქროს შუალეც როკსა და ფანდურს შორის. ამისთვის გარკვეული დრო გჭირდება და შენთვის ერთ-ერთი ეტაპი უნდა იყოს X ფაქტორი, ამიტომ მე გაძლევ შენ კის. დიდი მადლობა. ერთი კი გაბუნიაზდენ ყოჩახ გიორგი. მე ეს კონტრასტი ძალიან ძალიან მომეწონა, ჩემთვის აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია ის რაც ნახე და ის რაც მოვისმინე. ჩვენერ შეფასება ხო? ერთი კი ჩემგან თამთას. ელენე მეც გეუბნები კის. მადლობა. ჩემთვის მოულოდნელობის ეფექტი არ არის საკმარისი და ამიტომ ვამბობ არა. აუ. სტეფანი არის გადამწყვეტი, სოფო თქვა არა, სამწუხარო. ეხა ჩემზეა დამოკიდებული, გადავა თუ არა. არა, იცი რა არის, დარბაზიც არ აქტიურობს, აი რო გითხარო რაღაცა. როგორ არ აქტიურობს? ელენე შენ გადასული ხარ და მე შენ გივარ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. აი ჩასწორე. ელენეს მოულოდნელი გარდასახვა და ჟიურისგან 3 კი. Yes, გადავედი. გადავედი. Yes.